საქართველოსა და პორტუგალიის მთავრობებს შორის კულტურის საკითხებში თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. შეთანხმებას ხელი ნიკა რურუამ და პორტუგალიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლუის ფილიპე მარკემ ამადუმ მოაწერეს. მემორანდუმის მიზანია ორ ქვეყანას შორის კულტურული ურთიერთობის გაღრმავება და საერთო პროგრამების განხორციელება. მემორანდუმში ჩადებულია რამდენიმე პუნქტი, რომელიც ორივე ქვეყნის კანონმდებლობის შესაბამისად უნდა განხორციელდეს. მათ შორისაა ორმხრივი ვიზიტების გააქტიურება და ორმხრივი გამოცდილების გაზიარება კულტურის სხვადასხვა სფეროში. პორტუგალია მოგეხსენებათ არის უძველესი ევროპული ნაცია, ქვეყანა, დიდი კულტურის ქვეყანა და ისინი არიან დამფუძნებელი წევრები ნატოსი და ერთ-ერთი ძალიან ძლიერი ხმა ევროკავშირში, ასე რომ ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ ბატონი ამადუ ჩამობრძანდა საქართველოში და ხელი მოვაწერეთ უფრო სწორედ ამ მნიშვნელოვან პირველ ნაბიჯს ჩვენ ორმხრივ ურთიერთობებში. Now that we are beginning to launch a stronger ეს დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანია ისევე როგორც პორტუგალიისთვის, ასევე საქართველოსთვის. თქვენ ძალიან ძლიერი კულტურა გაქვთ. დოკუმენტის მიხედვით ქვეყნებს შორის კულტურული გაცვლითი პროგრამები ამუშავდება, ასევე გაღრმავდება კულტურული კავშირები განათლების, მეცნიერების, ტექნოლოგიისა და უმაღლესი განათლების, სპორტისა და მასმედიის საკითხებშიც. Possibilities of.